game development-ი არის დღესდღეობით სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი პროფესია. მოგესალმებით, მე ვარ ბაჩანადოვიძე, დეველოპერი, UGVMS-ის game development-ის კურსის შემქმნელი და ხელმძღვანელი. პროფესიონალ game developers შეუძლია თამაშების შექმნა დღეისთვის არსებულ ნებისმიერ პლატფორმაზე. ეს იქნება Android, iOS, PS4, Xbox, Nintendo Switch თუ ასე შემდეგ. პროფესიონალ game development ასევე შეუძლია შექმნას პატარა ზომის მულტიპლიკაციური ფილმი. Game development-ი მოიცავს როგორც პროგრამირების ენას, ასევე ვიზუალურ ეფექტებს, ვიზუალურ ხედვას და აქედან გამომდინარე, game developer-ს შეუძლია შემდეგ სამომავლოდ განავითაროს თავისი კარიერა სხვადასხვა მიმართულებით. ეს იქნება თამაშების პროგრამირება, მობილური აპლიკაციების წერა, ვიდეო ედიტინგი თუ ასე შემდეგ. UGVMS-ის აკადემია გაძლიერებს საშუალებას უმოკლეს ვადაში დაეუფლოთ დღესდღეობით სოფლიოში ყველაზე მოთხოვნად პროფესიას, game development-ს და გახდეთ კონკურენტუნარიანები ბაზარზე. ჩვენი კურსი გათვლილია 9 თვიან პერიოდზე. არ მოითხოვება არანაირი წინაპირობა, უისხოთ ცოდნის თვალსაზრისით, კურსი გათვლილია აბსოლუტურად დამწყებზე. პირველივე დღიდან ვიწყებთ მუშაობას თამაშის შექმნაზე და კურსის ბოლოს ვიღებთ შედეგს, რომელსაც ხდება სრულყოფილი თამაში, რომელიც შეგვიძლია ჩავწეროთ საკუთარ კომპიუტერზე, მეგობრის კომპიუტერზე, ავთვისოთ რომელიმე საიტზე და ეს იქნება სრულყოფილი პროდუქტი, რომელსაც შეგვიძლია ვიამაყოთ, რომელიც მოგვცემს საშუალებას ვაჩვენოთ პოტენციურ დამსაქმებელს თუ რისი გაკეთება შეგვიძლია და ასე შემდეგ. კურსის გავლის შემდეგ მოსწავლეს შეიძლება და იქნება იმ რაოდენობით ცოდნა, რომ დასაქმდეს საქართველოში ან საქართველოს ფარგლებს გარეთ იმოვთად game developer კომპანიაში. ჩვენ უკვე პრაქტიკაში ვყავს რამოდენიმე მოსწავლე, რომლებიც ანაზღაურებად სტაჟირებას გადიან ქართულ და უცხოურ კომპანიაში. იმისათვის რომ გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა, დარეგისტრირდით ქვემოთ მითითებულ ფუნქციაზე და შემოერთდით UGVMS-ის აკადემიას. ისურვებთ წარმატებას.